მოგესალმებით ყველას. მე ვარ ნინო ქაუმშაძე. ბლოგერი. დღეს მინდა გაჩვენოთ სასწავლობ ინგლისურს. ეს არის გაუს გეუს უნივერსიტეტი. აი ეს არის. ქართულ ევროპული უნივერსიტეტია. სადაც თქვენ შეგიძლიათ ჩვეულებრივი საგნები აირჩიოთ, ასევე შეგიძლიათ სხვადასხვა კურსები იყიდოთ და ამის მიხედვით ისწავლოთ. კერძოდ მე რა გავაკეთე? ჰოტსეილზე იყო სპეციალური შემოთავაზება, სადაც იყო ინგლისური ენის კურსი. დაახლოებით 80 ლარი ღირდა, მაგრამ თუ იყიდით ვაუჩერს 5 ლარიანს, შეგეძლოთ პირველ თვეში 25 ლარი გადაგეხადა და შემდეგ გესწავლოთ ინგლისური ენის კურსი და შემდეგ თვეში უკვე 55 ლარი. ეს კურსი ავიღე მე და ეხა ანუ თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ სპეციალური დონის განსაზღვრელი კურსი, მაგრამ მე ეს არ დავწერე, იმიტომ რომ მირჩენია პირველივე დონიდან დამეწყო, რადგან უფრო კარგად ძველი რაღაცები დავიწყებული აქვს მომ და ახალს უფრო კარგად ისწავლით, ახან ძველი უკვე გეცოდნებათ. თან შევიდეთ და თან გეტყვით ყველაფერს. ეს არის კაფეტერია. ეს არის შემოსასვლელი. სამსართულიანი კორპუსი არის. პირველად აქ გავიარე უცხო ეს რა კომპიუტერული პროგრამები. და ეს კომპიუტერული პროგრამები ღირდა 30 ლარი. ხო, აი სხვადასხვა ისინია დაგეთვალიერებინა. სხვა აუდიტორიებია. ძალიან მომწონს მე აქ სწავლა, იმიტომ რომ ძალიან კარგი ატმოსფერო არის, ხალხი ძალიან გულკეთილი და ღია. რაც შეეხება აუდიტორიებს და მათ მასწავლებლებს, ძალიან საუკეთესო მასწავლებლები არიან. ეხლა გაჩვენებთ მესამე სართულს. აქ არის ადმინისტრაცია. და სხვადასხვა ოთახები. კარგად ამოწყობილი ყველაფერი, რაც კი საჭირო არის სრულფასოვანი გაკვეთის ჩასატარებლად, ყველაფერია აღჭურვილი. აბსოლუტურად Wi-Fi სისტემაც არის. აუდიტორიები ძალიან კეთილ მოწყობილი არის და რაც შეეხება ფასებს, ესე ძალიან მისაღებია. სულ ეს იყო დღესაც მიგა მეთქვა თქვენთვის. ეხლა დამეწყობა ინგლისურის გაკვეთილი. თუ მოახერხე ამას გადავიდოდ გაჩვენებთ და კიდევ იმ სენტერში თუ იქნება, ცოტა